გარემოს ეროვნულმა სააგენტომ კვლევის შედეგები გამოაქვეყნა, რომელიც ჰაერის დაბინძურების ხარისხს განსაზღვრავს. ისნის მეტროს მიმდებარე ტერიტორია, რუსთაველის გამზირი, მელიქიშვილის გამზირი. ეს ის ადგილებია, სადაც ყველაზე მაღალი დაბინძურების ხარისხი გამოვლინდა. რაც შეეხება ქალაქში ყველაზე ნაკლებ დაბინძურებულ ტერიტორიებს, გარემოს ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელის თამარ ბაგრატიას თქმით, ესენია ვაჟა-ფშაველას გამზირი, ხრმახელე, ბერძენის ქუჩა და აღმაშენებლის გამზირის ერთი მონაკვეთი. Am დაკურობის პუნქტებიდან, ანუ იმ ადგილებიდან, ლოკაციებიდან, სადაც ინდიკატორები იყო განთავსებული, ყველაზე დაბინძურებულ, ასე ვთქვათ, არეალებად გამოვლინდა პარლამენტის ტერიტორიის, ქალაქ თბილისის შენობა, პარლამენტში, მზიური შესასვლელი, ტაშკენტის ქუჩა და ასევე დაბინძურების მაღალი დონე იყო ფილარმონიის შენობასთან და მეტროისთან. ჰაერის ინდიკატორული გაზომვის ახალი ეტაპი კვლავ დაიწყო. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ინდიკატორები დიდი ბრიტანეთის ერთ-ერთ ლაბორატორიაში გაიგზავნება. მიღებული ინფორმაციის საფუძველზე კი გარემოს ეროვნულ სააგენტოს შესაძლებლობა ექნება თბილისსა და სხვა ქალაქებში ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების არსებული მდგომარეობა უფრო დეტალურად შეისწავლოს. ქალაქ თბილისში დაახლოებით 25 წერტილში და საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში და მუნიციპალიტეტებში დავიწყებთ ჰაერის ინდიკატორულ გაზომვებს. ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ინფორმაცია გარემოს ეროვნული სააგენტოსთვის. ინდიკატორული გაზომვები ჩვენ გვაძლევს საშუალებას დავადგინოთ ჰაერში სხვადასხვა დამაბინძურებლების კონცენტრაცია, კერძოდ ეს არის ბენზოლი, ოზონი, აზოტისა და გოგირდის დიოქსიდები. გარემოს დაცვის სააგენტომ აღნიშნული კვლევა ინდიკატორული გაზომვების გამოყენებით დედაქალაქის 70 წერტილში ჩაატარა.